გუშინ მამიკოს გემი დავშალე და თავიდან ავაწყო. ვერც კი მიხვდა. ჯარისკაცების ომიც დამთავრდა. დღეს ავიდათ ეს. 1000-იანი ფაზლი სამ დღეში გავაკეთე. ბალ უკვე ორი წელი აღარ ლაპარაკობს. სახლში ბურთით თამაშიც არ შეიძლება. ამ ყველაფრის გათვალისწინებით შეთან ერთი მნიშვნელოვანი სათხოვარი მოგვი. Santa, nu chamorchebi bavshobisgan vitarebas sheurchie saugetes o planshetis achukrat ertsliani upaso mobiluri internetit. Altashi.